სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. სახარებაში ჩვენ ვკითხულობთ, სადაც არის საუნჯე შენი, იქ არის გული შენი. აი, უდიდესი საუნჯე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, საქართველოს გააჩნია, ეს არის ის წმინდა ნაწილები, რომელიც მეუფე კალისტრატემ ჩამოიტანა სალოცავად ქუთაისიდან, რომელიც დგას თქვენს წინაშე და იქ არის წარწერები, მისი ნაწილებია ეს. თქვენ კრძალვით და ლოცვით უნდა მიბრძანდეთ და ემთხვიოთ მათ და სთხოვათ. ჩვენ ჩამოვიტანეთ ეს წმინდა ნაწილები იმისათვის, რომ მიენიჭოს საქართველოს, ღმერთმა მიანიჭოს ქვეყანასა ზედო მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ეს თქვენ იცით, ეს საგალობელი არის ანგელოზთა საგალობელი. როცა იშვა მაცხოვარი, ცაში ისმოდა ეს საგალობელი და პირველად ბრწყემსებმა გაიგეს ეს. დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედო მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ეს არის ის, რაც უნდა ვაკეთოთ ჩვენ. თუ ჩვენ ვიქნებით ღმერთის ერი, თუ ჩვენ ვადიდებთ უფალს, თუ ჩვენი გული იქნება ტაძარი სულისა წმინდისა, ამ შემთხვევაში იქნება ქვეყანასა ზედო მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. და ამას შევთხოვთ ჩვენ აი ხვალ არჩევნებია და მე მინდა მოგმართოთ ყველას, მთელ საქართველოს, უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს, რომ ყველამ უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ არჩევნებში. ასეთი რთული მზადება ჯერ არ ყოფილა ჩვენთან. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არჩევნები არის მეტად მნიშვნელოვანი და ჩვენ ველოდებით იმას, რომ არ იქნება დარღვეული, არ იქნება გაყალბებული ეს არჩევნები. ხალხს ვინც უნდა, ის უნდა აირჩიოს, ის უნდა იყოს არჩეული. ძველი რომაელები ამბობდნენ Vox populi, vox Dei. Vox populi, vox Dei. ხმა ერისა, ხმა ღვთისა. და რა თქმა უნდა, მშვიდობა, სიმშვიდე უნდა იყოს შენარჩუნებული. ეს არჩევნები უნდა იყოს სამართლიანი. რომ ჩვენმა ერმა და ხალხმა გაიხაროს, სამართალი არის საფუძველი მშვიდობისა. და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა მოგვმადლოს ჩვენ აი ეს სიბრძნე. სიბრძნე, რომ დავიცვათ სამართალი. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენს უკან არის უფალი, ზეციური სამყარო, ზეციური საქართველო და ჩვენი სამშობლო მიწიერი. აი რა უნდა უთხრათ, თუ დარღვეული იქნება, რა უნდა უთხრათ ჩვენ წინაპრებს? ისინი არ გვაპატიებენ ჩვენ. და რა უნდა უთხრათ უფალს, რომელიც განაგებს ქვეყანას? ღმერთმა დაგლოცოთ, მე იმედი მაქვს, რომ არჩევნები ჩატარდება მშვიდობით, მშვიდობიანად, არ იქნება არავითარი წინააღმდეგობა და მოიგებს ის, ვისაც ხალხი ენდობა. დღეს წმინდა ნაწილებით და ძველი ხატებით ჩვენი სამღვდელოება შემოulis მთელ საქართველოს თვითმფრინავით და შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა ძალიერსა თვისა მოსცეს, უფალმააკურთხოს ერი თვისი მშვიდობით. ჩვენთან არს ღმერთი. გაიხარეთ. დღეს ვლოცავთ შემდეგ ჯვარებს. გოქსაძეებს, ხაბულიანებს, კვასტიანებს, დოხნაძეებს, სირბილაშვილებს და აბუსერიძეებს. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა გაგამრავლოთ, სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ღმერთმა მოგვცეს მშვიდობა, მშვიდობა ქვეყანას და კაცთა შორის სათნოება. ამინ.